პირველი ლეიბორისტის ოჯახური გარემო. როგორი კაცია შალვა ნათელაშვილი? მიმაჩნია რომ ვარ ძალიან იოლად ასატანი, ნაკლებად პრეტენზიული და ნორმალური სასველი. პირველი ლეიბორისტი და ლეიბორისტები ერთი დღე პარტიაში. აი თქვენ გახდით ამ ექსკლუზიური საიდუმლოს პირველი ასე ვთქვათ გამშიფრავები. რას ფიქრობენ პირველ ლეიბორისტზე ქართველი ლეიბორისტები? ნათელაშვილი არის შალვა ნათელაშვილის წინადადება არ გადის. ეკლიანი მძიმე. რას ფიქრობენ მასზე არა ლეიბორისტები? ძალიან სასაცილოა ხო. ძალიან კაი კაცია. ის მუდმივია. შალვა არის სულ. ძალიან კოლორიტული. მე მაგალითად არ მომწონს. ასეთი ადამიანი საჭიროა. არის ჩემი ნათლია. და რას ფიქრობენ მასზე მშობლიურ სოფელში? 20 წელი ქართულ პოლიტიკაში. ვის და რა ვერ მიართვა ნათელაშვილმა? ვერ მოგვართვით მეგობრებო. წასვლა არ წასვლა. დაუდგით დიქტეიტე. სპეციალური რეპორტაჟი. პირველი ლეიბორისტი.